ჩაწიეთ ლულა ზემოთ წავა და ზემოთ გადაივლის ტყვია, ასე რომ ეს თუ გაქვთ დამუღამება გინდათ რამოდენიმეჯერ ისვრით და მერე მიხვდებით. უბრალოდ ცოტა ზემოდან უნდა დახედოთ რა, რომ აი ამას უნდა ხედავდეთ რა. მთლად ჩაძირული არ უნდა იყოს თვალი, როგორც ვთქვათ ხრახნულიანებს უმიზნებთ, ეგრე არ უნდა დაუმიზნოთ. ხუთი ვაზნა მიდის ჭიჩი. მეექვსე შეგიძლიათ პირდაპირ ლულის არხში ჩადოთ, ცოტა უკან მიიწიე რა. რომ თოფი მთლიანად ჩანდეს. არა, მე ხო ხედავ ჩემთავს, არა ჩანს. ხე არის. კაი თოფი არ არის მძიმე. აბა ვნახოთ როგორია, დაბალანსებულია, ნახეთ როგორ მიჭირავს, საერთოდ არაფერი არ აქვს, ან იქით გადაქნიოს, ან აქეთ გადმოგთიოს, არა. მე ხა ტყვიები რო ჩარაგდება, დამძიმდება, მაგრამ თვითონ აი ესე მდგომარეობაში კაია, ადვილად მოსამარჯვებელია. კონდახი. კონდახი აი თვითონ უკან რეზინი რო უყენია. თურქულ თოფებს რო აქვს ძალიან რბილი და ისეთი რამე არ არის, ეს ცოტა სხვანაირია. აქ ქვემოდან ნაკეჭნები აქვს. აი აქ და აქ ზემოდან არის პირდაპირ ესე გადაკაჩლებული, ვით რომ მომარჯვების დროს.